გამარჯობა, ისევ როლერქოინით გიბრუნდებით და ისევ სიახლეები მაქვს. მათთვის, ვინც მე წინა ვიდეოზე გამომყვა და ჩემი ლინკით დარეგისტრირდა და აიღო ბონუსები, ისინი რა თქმა უნდა საქმის კურსში იქნებიან, იმიტომ რომ ყოველ დღე რაღაც სიახლეებს გვთავაზობს ეს საიტი. ვინც ახლები ხართ, მათთვის კი გეტყვით, რომ თქვენთვის კი გეტყვით, რომ ეს არის როლერქოინი, ელექტრონული ფულის საშოუნელი საიტი, ასე ვთქვათ. თქვენ შეგიძლიათ გვაქვს ორი გზა, ან თანხა ჩადოთ აქ და იყიდოთ აი ეს მაინერები, რომლებსაც ახლა ეგ ხედავთ და ისინი გამოიმუშავებენ თქვენ მაგივრად, ასე ვთქვათ, ფულს. აი მე ახლა ბიტკოინზე კი მაქვს ჩართული, მაგრამ რეალურად აი ამას ვამუშავებ. ყოველ ჯერზე მე ამას ვხარჯავ და აი ამ მაინერებს ვყიდულობ. არ გაგიკვირდეთ, ეს ცოტა რომ მაქვს. ასე და კიდევ Litecoin-ს ვამუშავებ ხოლმე, აქაც ეს უკვე გადავახურდავე Rollercoin-ში, ეს არის ამ საიტის ელექტრონული ფული, მარტო აქ იხარჯება ეს ფული. რეალურად ჩვენ ვერც დოლარში და ვერც ლარში ვერ გადავახურდავებთ და ვყიდულობ ამ მაინერებს. ხედავთ ხო, წინა ვიდეო თუ ნანახი აქვთ, გეცოდინებათ, ერთი საცოდავი ოთახი მქონდა და აქაც თითქმის შევსებული მქონდა ეს თაროები მაინერებით, მაგრამ ეხლა უკვე მაქვს მეორე ოთახიც, ვიშოვე საკმარისი და აქაც ხედავთ რომ ქვეყანა მაინერები მილაგია. მაქვს 72 PH-ი, როცა მაშინ მქონდა, თუ სწორად მახსოვს, მგონი 30 თუ 40-მდე მქონდა, თუ უფრო ნაკლები აღარ მახსოვს. ეხლა ვნახოთ რა მაქვს სინამდვილეში. 44 PH-ი მაქვს მაინერებისგან შემოსავალი, შემდეგ ამავე მაინერებს ემატება 44-ს 24 PH-ი ამ მაინერების ბონუსი პროცენტიდან და ამასაც გასწავლით როგორ უნდა იშოვოთ, როგორ გააკეთოთ, როგორ ამუშაოთ საიტი თქვენ სასარგებლოდ. და მაქვს რეკ ბონუს, ანუ თაროებიდან შემოსავალი ბონუსი ასევე 66 ტერაჰეში, ეს უფრო დაბალია ვიდრე PH-ში. და თამაშებიდან მაქვს 1 და 800 PH-ი და temporary 1 PH-ი. სულ გამოვიდა 72 PH-ში. ეხლა რა და როგორ გავაკეთოთ? აი აქ მაქვს თამაშების რამდენი მოვიგე, რამდენი წავაგე და ჯამში რამდენი ვითამაშე. ამ კონკრეტულ ერთი თვის შუალედში ანგარიშობს ხოლმე. ქვეშ არის გრაფიკები მოცემული, რა ქვია ამას, სხვადასხვა მონაცემს გვაძლევს. ყველას თავისი გექნებათ, რა თქმა უნდა. და ეხლა დავუბრუნდეთ რატომ ვიწერთ დღევანდელ საიტს. კიდევაც გითხარით თავიდანვე, რომ ვინც უკვე დარეგისტრირდა ამ საიტზე, აი ეს ბოლო პერიოდი, დაახლოებით ერთი-ორი თვეა, სექტემბრიდან კი არა და დეკემბრიდან დაწყებული, ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება ამ საიტზე. გვთავაზობს ხოლმე ასეთ აქციებს, აი ახლა აქ ივენთებში შევალ. დღეს გვთავაზობს ოთხ ივენთს. так, სად არის? ეს არის თვითონ ეხლა ეს არის მე-17 სეზონი, ზოდიაქოს სეზონი. აბა ვნახოთ რა არის ეს, გაჩვენოთ. ანუ ყოველდღიურად მე რო შევდივარ ამ საიტზე და ვაკლიკებ, იქ გამოდის ხოლმე ფანჯარა, სადაც მე მაძლევს უფასო ქულებს. ამ ქულებით 200-მდე რო შეთავდება ქულა, მაძლევს შემდეგი საფეხურის მაინერს. აი 120 000 გიგაჰეშიანი ერთი მაინერი მე უკვე მიდევს თაროზე, იქ მერე ნახავთ. შემდეგ ეხლა ვთამაშობ აი ამაზე, უბრალოდ ერთი გადაკლიკებით რო შემოვედი, ამან გამიხსნა 24 საათში ერთხელ ერთი ფანჯარა, დავაკლიკე და დაემატა. აი ესე რაღაც პერიოდში ეს რო შეივსება, ეხლა 193 მაქვს 200-დან. 200 შეთავდება, აქ გაჩნდება ღილაკი კლიკ, დავაკლიკებ და ეს უკვე ჩემი იქნება. შემდეგ აი ესეთი ჩამონათვალია, ნახეთ რამდენი რაღაცეები თამაშდება, უფრო და უფრო ძლიერი მაინერები თამაშდება. ვაუ, ლომი ყოფილა. ლომი ვარ მეც. მინდა ეს დავითრიო. ხო, ეს არის gold activate-ი. თქვენ შეგიძლიათ, ეს არის free,. უფასო, რასაც მე ვთამაშობ, მე ამ საიტში კაპიკი არ ჩამიდია, კიდევ ვემეორებ, არც დასაწყისიდან რაც მე აქ დავრეგისტრირდი, კაპიკი არ დამიხარჯია და ამდენი მაინერი მაქვს და ამდენ თანხას გამოვიმუშავებ. ეხლა ნახეთ, აქეთკენ არის free activate, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ აქ და აქ თავაზობთ რამდენი უნდა გადაიხადოთ, რომ ეს გააქტიურდეს. ანუ 431 და გააქტიურდება მარტო ეს, ან 2115 და გააქტიურდება ორივე მონაცემი. მივხვდით ხო? აი ეს მთლიანად ყველა უცბად მოიხსნება ბლოკი და არა მარტო ბლოკი მოიხსნება, არამედ ჩაგეთვლებათ, რომ უკვე გამოიმუშავეთ და მარტო დააკლიკებთ აღება, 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 აღება და დაალაგებთ თქვენს ოთახში და დამიჯერეთ, მეც გადამიწერთ და კიდევ ძალიან ბევრს. აქ ხედავთ მარჯვენა კუთხეში. აი აქ ხედავთ ჩემს რეიტინგს, რამდენია ეს? 4 809 809, ცუდად ვხედავ, ბოდიში. 89827 მოთამაშეა ამ წუთას საიტზე და მე ვიყავი, აურია საიტმა. პირველი ნაღდათ არა ვარ. 20000-ზე ვარ დაახლოებით. გადავტვირთოთ საიტი. აი ნახეთ 19853 ადგილზე ვარ. ხო, შემდეგ ვუბრუნდებით ისევ ივენთებს. ეგ ერთი ივენთი ვნახეთ. ეხლა ყოველ ორ-სამ დღეში ერთხელ გთავაზობს აი ესეთ ძალიან საინტერესო და ძალიან მომგებიან, კონკრეტულად ამ ივენთის გამო ვიწერ დღევანდელ ვიდეოს. ერთი კვირის წინ, უფრო სწორად, იყო ძალიან მაგარი ესეთი ივენთი, რბოლას ეძახიან. ესე იგი, აქ არის ხოლმე ესეთი რაღაც. პირველ სამ ადგილზე გასულ ადამიანს ძალიან ძლიერი მაინერები ეძლევათ. შემდეგ 10 ეძლევათ აი ესეთი ამ საიტის კიდევ ერთი ივენთ ქულა, ყვითელი ქოინები და შემდეგ სიმძლავრე. ამას ცალკე გეტყვით შემდეგ. მაგრამ იმ ივენთში იყო ორი მაინერი, ანუ პირველიდან 10-ის ჩათვლით იყო ერთი აი ესეთი მაინერი, რომელიც იყო თუ სწორად მახსოვს 10 PH-იანი, 10 PH-ი დამიჯერეთ ძალიან ბევრია ამ საიტისთვის. და პლუს დამატებით კიდევ ერთი იყო უკვე რეიტინგის მიხედვით, რომელ რეიტინგში მოხდებოდა პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეათე, მეოცე. უკვე რეიტინგში რაც უფრო ქვევით ახარ, მცირდებოდა მოცულობა. და პლუს ეს მონაცემებიც იყო ძალიან მაღალი. და ყოველ ორ დღეში ერთხელ დღენახევრიანი რბოლაა ხოლმე ეს გათამაშება, ესენი ძალიან კარგ ქულებს გვაძლევს, ასე ვთქვათ. შემდეგ, ეს არის კიდევ ერთი, ეს დღეს დაიწყო, ეს აქამდე არ ყოფილა, ახალი, აი, claim reward, ახალი რაღაც წეღან გადავცვალე და მომივიდა დასტური, რომ მე ეს ავიღე. შემდეგ, ეხლა ნახეთ რა ხდება აქ. მე შემიძლია ჩემი ნებისმიერი მაინერი, რომელიც მე საწყობში მილაგია, ეგ მაქვს საწყობი, სად არის საწყობი? აი storage, inventory, collection და merge. Merge რა არის, მერე გეტყვით. ესე იგი საწყობში რაც მილაგია, ნებისმიერი შემიძლია გადავცვალო აი ამ ბრილიანტებში, ყველას თავისი ღირებულება აქვს და მე შემდეგ, აი ეს ორ-ორი ცალი მაქვს, მოდი ერთ ცალს გადავცვლი. წავიდა პროცესი. ერთი ეს, შემდეგ კიდევ, აი არა, მეორეც შემიძლია პრინციპში. უვარგისი მაინერია მაინც. აბა, მოდი კიდევ ერთი რამე ვნახოთ. ვაუ, ეს ბევრი მქონია, ესეც, ესეც. კიდე რომელი? ბევრი არ მინდა დავხარჯო, იმიტომ რომ ეს მაინერები მე მჭირდება კოლექციისთვის. კოლექციაში კიდე პახოდო დამატებით იმას გვაძლევენ, ქულებს. ამას ცოტა ხანში გეტყვით. საერთოდ გადავწყვიტე, რახან თქვენ ესე გიჭირთ არჩევანის გადაწყვეტილების მიღება, ამ საიტში ჩაერთოთ, არ ჩაერთოთ, დრო დახარჯოთ არა. მე ჩაგიტარებთ, ასე ვთქვათ, მოკლე სასწავლ კურსებს, როგორ მოიგოთ და იშოვოთ ფული ამ საიტზე. ნახეთ, ეხლა აქ არის სტატისტიკა, რა მიღწევები არის. მაგალითად, აი ეს ჩვენ გვაძლევს მაინერებს. მე ეხლა ვარ მესამე დონეზე და ამ დონეზე თუ შევათავებ უნიკალურ განსხვავებულ მაინერებს ჩემ ოთახებში და და მექნება ჯამში 120 ცალი, ბევრი მიმემეორდება სხვათა შორის ეხლა. მე ჯერჯერობით სიმძლავრეს უფრო ვაგროვებ, ვიდრე განსხვავებულობას. და მომცემს 3561 PH-იან ერთ კარგ მაინერს. შემდეგ თამაშებიდან. თამაშებს რაც შეეხება, თუ თქვენ ითამაშებთ თამაშებს, ხო? თამაშებიდანაც მე უკვე აქაც მესამე დონეზე ვარ, 241 თამაში მაქვს კონკრეტულად Token Surfer-ის. 241 და მაქვს ნათამაშები და 300 უნდა შეთავდეს, რომ ეს მომცეს, აი სამი roller coin-ი ამ შემთხვევაში. აი ეს. რა შემიძლია ვიყიდო სამი roller coin-ით? მოდი ვნახოთ ბარემ ეგეც. აჰა, შევედით. შემდეგ ვიყიდოთ მაინერები, აქ ფილტრი ჩავრთოთ. Price range. დავწეროთ სამი roller coin-ი. ოკეი. და აბა ვნახოთ რა შემოგვთავაზა. Price range-იც გავაკეთოთ. Low high. გვაჭირავს 24 ცალი დასაწყისში. კი ბატონო, აჰა. მშვენიერი. სამად შემიძლია ვიყიდო ან ეს 262-იანი. არა, price range არ გვინდა. მოდი power high low-ით დავიწყოთ. ყველაზე ძლიერი ყველაზე ძლიერი შემომთავაზა, ძალიან კარგი არჩევანი, ჩემო კარგო. არა, ეს სამაგეროდ ძვირია. აჰა. მაგრამ დელორიანი ძალიან მინდა მე ამის ყიდვა, ძალიან ვოცნებობ რომ იტყვიან. 60 PH-ია, 12% მოგება აქვს, პლუს და პახუდუ და 433 roller coin იღირს და გაყიდვაშია მხოლოდ და მხოლოდ ერთი ცალი. ძალიან იშვიათი მაინერია. ხო, რითაც შემოვედით, იმას დავაბრუნდეთ price low high. და აი ესეთი ჩამონათვალი ვაქვს. აი ესე შევდივარ ხოლმე და ამ საიტში ამ საიტში კი არა და ჩამონათვალში შეიძლება მოხვდეს ჩამოფასებული მაღალკოეფიციენტიანი მაინერი, მაგალითად როგორც აი ეს არის. ძირითადად არის 300-იანები და უცბად მოხვდა 660,000 ტერაჰეშიანი. ანუ ნახეთ რა ხდება ეხლა. მე ეს შემიძლია ვიყიდო სამ როლერ ქოინად, ყურო. ვიღაცამ იქ იშოვა და აქ ყიდის. ასევე თქვენ შეგიძლიათ რაღაცას რომ იშოვით მაინერს თამაშიდან, აქ გაყიდოთ ძვირად ფასის მიხედვით, აქ რეიტინგებიც დგება და შემდეგ იმ ძვირი ფასიდან იყიდოთ რამოდენიმე იაფად მაღალკოეფიციენტიანი. მე ეს ხერხიც არაერთხელ გამომიყენებია და ასე შევათავე ჩემი ორი ოთახი. და კიდევ რისი ჩვენება მინდა თქვენთვის დღეს და კიდევ მესამე ივენთი იყო კიდევ რომელიღაცა, ხო, აი ეს. და კიდევ ესეთი ივენთი გვხდება ხოლმე. და აქ პირველი დონე მე უკვე გადავლახე, დაიწყო გუშინ და კიდევ ერთი დღე და 18 საათი დამრჩა და 54 წუთი, ბარემ წუთებშიც დავითვალოთ. და რაზეა საუბარი? აქ არის სხვადასხვა დავალებები მოცემული. ნახეთ, მე უკვე ორი ცალი შევათავე, სად წავიდა ეს? ხო. ორი ცალი შევათავე, მოვიგე 25 თამაში და 50 თამაში. ეხლა ვთამაშობ, რომ შევათავო 200 თამაში და მივცე სტარტს, claims უფრო სწორად და 400 თამაში შევათავო და რას მაძლევს, ნახეთ. აი ბიჭო, ადი ზევით. ხო. როდესაც აძლევ claims, აი ამ ჩამონათვალიდან მაინერები აქ არის და თან ფულიც არის, რომელიღაცაც გაგიხსნის და მოგცემს. ხან, ანუ ლატარიაა, ხან ლატარიას გავს უფრო სწორად. ჯერჯერობით გამიხსნა აი ეს ორი ცალი მაინერი, ერთი ძლიერი იყო, ერთი სუსტი იყო. ეხლა მაქვს ალბათობა ან გამიხსნას ან ეს, ან რომელიმე ზევით, ან ესე აკეთებს ხოლმე, ზოგჯერ პირდაპირ მიჰყვება ესე ქრონოლოგიურად და ესე ხსნის, ზოგჯერ ამორჩევით, აი ეს ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ. და შეგვიძლია კიდევ სხვანაირად გავაკეთოთ. ეხლა მერჟე რას ნიშნავს? ნახეთ, აი წეღან აქ დავალებაც არის. მერჟე 180 ფართს. და ეს მე მგონი მინიმალური მაჩვენებელია. აი სანამ open some lucky RLT case. აი ესეც აქ არის RLT case-ები და ის უნდა გახსნა. ფასიანია რა თქმა უნდა, ეს roller coin-ი იხარჯება და რეიტინგში ჩაგეთვლება. ანუ აქ მეტ მაინერს გახსნით. ანუ ეს ყველა რო თქვენ შეათავოთ, მე უბრალოდ როლერები დავხარჯე უკვე და შესაბამისად ამეებს ვერ გავხსნი, დღეს მარტო ვთამაშობ თამაშებს, იმ თამაშებს წეღან რო გაჩვენეთ. და კიდევ ეს кейსი გაჩვენოთ, სად არის case, event, event store, სად წავიდა event store, აღარ არის? აი store. Season store. აი ეს кейსები უნდა გახსნათ, ან მეორე кейსები, რომელსაც მოგთხოვს რა, მოიკლედ ეს кейსებიც არის და არის მეორე кейსები, რომლებიც არის იმენა კონკრეტულად იმ თამაშის. მოკლედ ეს იყო ჩემო მეგობრებო, ჩემს კოდს დავწერ ქვევით პირველ კომენტარში, ამ კოდით გადადით და დარეგისტრირდით ამ საიტზე, თუ ახლები ხართ. ერთმა ადამიანმა ორი გვერდი არ გახსნათ, იმიტომ რომ დაგებლოკებათ და გამოტანისას, თანხის გამოტანისას რაღაცას რო იშოვით, პრობლემები შეგექმნებათ ერთი საიტიდან, ერთი IP მისამართიდან ეს არ გააკეთოთ და ერთი მონაცემებიდან, ერთი მონაცემებით, რა თქმა უნდა, ერთი იმეილით, ანუ უსმისლე. და დანარჩენი პრობლემები არ შეგექმნებათ, ხო? და თუ თქვენ ამ სილკით გადახვალთ და დარეგისტრირდებით, ჩემგან გექნებათ, ასე ვთქვათ, ბონუსები და ასე ვთქვათ, საწყისი კაპიტალი რომ დაიწყოთ. ამას აკეთებს საიტი და ამას ვაკეთებ მე, ჩემი, ასე ვთქვათ, ფოლოვერებისთვის. ხო, რაც შეეხება თვითონ საიტს, თუ ვინმე რამეს ვერ გაიგებთ, კომენტებში დამიწერეთ ხოლმე და შევეცდები, კი არა და შემდეგ ვიდეოს მაგ თემაზე გადავიღებ. ხოლო რაც შეეხება სწავლას, მე კვირაში ერთხელ მაინც შევეცდები რაღაც სიახლეებზე და ნიუანსებზე პატარა შორტ ვიდეოები დავდო ხოლმე, რომ თქვენ ეს ყველაფერი კარგად აითვისოთ და მალე წახვიეთ წინ. ჩემი მიზანიც არის, რომ ჩემი ფოლოვერი იყოს წინ და კარგად მიდიოდეს. ეხლა კიდევ ერთი ნიუანსი ნახეთ, 435 R 0 0.000 435 RLT მერისხება ყოველ წუთს. ყოველ წუთს და 10 წუთში ერთხელ ბლოკი მოდის და აი აქ ემატება. ანუ თქვენთვითონ ხედავთ, რომ მაინერები გაჩვენეთ რა ღირდა, აქ უკვე რაღაც რაოდენობა მაქვს და ყოველ წუთს და ყოველ 10 წუთში ერთხელ მე ეს რაღაცები მერიცხება. კარგით, აბა წარმატებები მეგობრებო და თქვენ იცით, ივენთები არ გამოტოვოთ, დარეგისტრირდით ეხლავე და კომენტარებში დამიწერეთ რამე თუ ვერ გაიგეთ. აბა წარმატებები.